2008 წლის აგვისტოს ომის დროს სოფელ შინდისთან დაღუპული 17 ჯარისკაცის ხსოვნის საპატივსაცემოდ დღეს შინდიში სენაკის საინჟინრო ბატალიონის მეთაურები და სამხედრო შემადგენლობა იმყოფებოდა. მათ პატივი მიაგეს გარდაცვლილთა ხსოვნას და დაღუპული ჯარისკაცების სახელზე აშენებულ წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას ხატი შეწირეს. 2008 წლის აგვისტოს ომი საქართველოს უახლოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული მოვლენაა. ამ ბიჭებმა, რომელთა პატივის მისაგებად დღეს ჩვენ აქ ვიმყოფებით, თავიანთ სიცოცხლის ფასად შეწირეს საქართველოს საკუთარ სამშობლოს თავი, გეცვიხრით მათი ხსოვნის წინაშე. ეს არის ქართული სულის კიდევ ერთი გამოვლენა, არაერთგზის დაფიქსირებული, ის რომ ჩვენ ვაჟკაცური სული ნამდვილად გვაქვს, გვექნება, რომ მტერი ვერაფერს ვერ დაგვაკლებს. ეს ჩამოვიდა, მაშინ დაინერგა და გადაწყდა პროექტი 4 ეტაპად. ეს იყო ტაძრის მშენებლობა, მემორიალის გაკეთება, დოკუმენტური ფილმის გადაღება და მხატვრული ფილმის გადაღება, რათა ამ ბიჭების სახელი უკვდავი დაგვეტოვებინა ამ წუთის სოფელში. სამი პროექტი დასრულებულია, ხედავთ რომ ტაძარი დავასრულეთ, მემორიალი გაკეთებული არის, დოკუმენტური ფილმები გამოვიდა ნახა საზოგადოების ნაწილმა და ახლა 7 ოქტომბერს, სექტემბერს ჩვენ გადავწყვიტოთ მხატვრული ფილმის ასე ვთქვათ, ბეთსაც და ძალიან მალე ამ ხატვრულ ფილმსაც იხილავს საქართველო. შინდიში იმყოფებოდნენ ომში დაღუპული ოჯახის წევრები, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ანალიტიკური დეპარტამენტის წარმომადგენლები და თავდაცვის სამინისტროს გენერალური შტაბის ხელმძღვანელობა. დღის ბოლოს შინდიში რამდენიმე ღონისძიებაც გაიმართა. ეს ქართული ახალგაზრდობა, ეს ბიჭები იყვნენ, რომლებმაც თავისი სიცოცხლის ფასად შეძლეს, რომ დაემტკიცებინათ მტრისთვისაც და მოყვარისთვისაც, რომ ქართული სისხლი, ქართული ბუნება არ უკვდავია, ყოველთვის განვითარდება და მე მოხარული ვარ, რომ აგბუდვიოთ ხალხრავლობა, ესე იგი ამბულა ტარშელება ასეთი გმირების დავიწყეთ. თეორი მახალაქის ვალი არის, რომ დავაფასოთ ეს ოჯახები, რომლებმაც ამხოლამ სხვებლი დაიღეს, შინდისის ბრძოლის გმირების ოჯახები, ასევე მთლიანად ყველა იმ სამხედრო მოსამსახურის ოჯახი, რომელიც დაიღუპა აგვისტოს ომში, და ჩვენი ვალი არის, რომ პატივი მივაგოთ მათ არა მხოლოდ დღევანდელ დღეს, არამედ ყოველდღიურ გვახსოვდეს მათი ძალიან დიდი თავდადება. ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ მე ჩვილი რომ ყავს დარი და თან არ მინახია. ჩინეთში დაიღუპა სპორტსმენი, იყო ძალიან მიჭირს. ამ ბავშვებთან ვიყავი გუში გადმოსული და ნახე ეს ბიჭები. ამაზე რთული მშობლისთვის არაფერია, მაგრამ ყველა მშობელმა უნდა იცოდეს, რომ მათი შვილი თავდადებული გმირები არიან და ისინი ყველა შვილები არიან. 2008 წლის 11 აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის დროს სოფელ შინდისთან სენაკის საინჟინრო ბატალიონის 17 ჯარისკაცი რუსეთის მოტომსროლელ ბრიგადასთან შეტაკებისას დაიღუპა.